ცოდვა, სიბრიყვე, ცდომილება, წუწურაქობა. დაგვიმუშავებს სხეულთა, რა კი დაიპყრობს სულებს. დამოკრძალებულს ვასაზრდოებთ ჩვენს სინანულებს, ვით ასაზრდოებს ტილბაღლინჯოს ღატაკის ყოფა. ცოდვა ჯიუტი, სინანული, სუსტია ჩვენი, და თუმც ვიძლევით ახსარებებს საკმაოდ ძვირად, ცოდვის თემშარას უბრუნდებით ადვილად, ხშირად. გჯერა განვიბანთ ლაქებს, მღრუე ცრემლების დენით. ეს თვით სატანა, ტრისმეგისტი უმღერის ნანას, ჩვენ სულს, მოხიბლულ სასტუმალზე ბოროტებისა. და თვით ლითონი უმტკიცესი ჩვენი ნებისა, თლად დაუდნია ამ სწავლულის უცნობ მანქანას. წარუტაცი ვართ გულის ამრევ საგანთა დენას, ეს ეშმაკია ჩვენ რომ გმართავს თავის ძაფებით, მყრალ სიბნელეში, არც თუ ზაფრით და გამძაფრებით უახლოვდებით ჩვენ დღითი დღე ქვესკნელ გეენას, როგორც გარყვნილი კაცი ლოშენის, თუ მოისურვა ძველი მეძავის მკერდს მუდმივი სრესით მოჩვარულს, ასევე ძლევით ჩვენს გზადაგზად კბობას მოფარულს და ვწურავთ ისე, ვით გჩვევია ფორთოხლის წურვა. უხვად ფუთფუთებს ჩვენს თვალებში დემონთა მოდგმა, მუცლის ჭიისებრ დაკუმშული დაუთვალავ, და როცა ვსუნთქავთ, ვით ნაკადი უჩინარ ლავის ფილტვებში ჩაგვდის სიკოდელი და ყრუმისი მოდგმა. თუ კი ხანჯალი, ძალადობა, ცეცხლი ან შხამი თავის საამურ ნაქარგებით ჯერ არ აპირებს, მოევლოს ჩვენი უბადრუკი ბედის ნაპირებს, მით რომ ეს სული საკმარისად არ გვაქვს თამამი. მაგრამ ტურების და ჯიქების გაუვალ ტყეში, მორიელების, მაკაკების, გველების გარდა ურჩხულთა, მწიანავანთა და მომცურავთა მანკიერებად ჩვენთა ბინძურ ამ სამხეცეში, და უბუდია ერთ საზიზღარ უგვან არსებას, მას არც სიცილი, არც ჟესტები არ აქვს ჩვევებად. თუმც კი ყველაფერს დაამხობდა ძირს ნანგრევებად და ჩაატანდა მთელ მსოფლიოს ერთ დამთქნარებას. მოწყენა თვალში უნებლიე უჩანს კურცხალი, ჩიბუხს აბოლებს, ეშაფოტოზე ოცნებობს თანაც, ვერცნობს ამ ურჩხულს სული შენი, კითხველო განა სული თვალთმაქცი ჩემი მსგავსი და ტყუპისცალი.